მარნეულში საზაფხულო სკოლა გაიხსნა. ნომერ მეორე საჯარო სკოლის ბაზაზე საზაფხულო სკოლა სახელწოდებით საოცარი სკოლა ფუნქციონირებს. Традиционно ქალაქ მარნეულის ნომერ მეორე საჯარო სკოლაში იმართება საზაფხულო სკოლა მოსწავლეებისთვის. 2019 წლის საოცარი სკოლის ორგანიზატორები ვართ მე და გიორგი ჭაუჭიძე. ჩვენ გვყავს მოსწავლეები მერვედან მე-12 კლასის ჩათვლით, რომლებიც იღრმავენ ცოდნას მედია ციგნიერებისა და ეკოლოგიური ციგნიერების მიმართულებით. ასევე დიდ ყურადღებას ვამახვილებთ კრიტიკულ აზროვნებაზე და სხვადასხვა პრობლემების კრიტიკული თვალსაზრისით კრიტიკული აზროვნების ჭრილში გაანალიზების მიმართულებით. საზაფხულო სკოლის მიზანია ეკოლოგიური წიგნიერების უნარების განვითარება, მედია წიგნიერების კომპეტენციების გამომუშავება, შემოქმედებითი და კრიტიკული აზროვნების განვითარება, ინტეგრაციის პროცესის ხელშეწყობა არაფორმალური განათლების გზით. გარემოსაცვით ინფორმაციის და განათლების ცენტრი ჩაერთო მარნეულის ნომერ მეორე საჯარო სკოლის მიერ ორგანიზებულ საზაფხულო სკოლაში, რომლის სახელიც არის საოცარი სკოლა და რომელიც მიზნად ისახავს არაფორმალური განათლების ხელშეწყობით ახალი მომავალი თაობის ცნობიერების ამაღლებას. დღეს ჩვენ გავმართეთ საკმაოდ საინტერესო ლექციები, რომლებიც ეძღვნებოდა ბიომრავალფეროვნებას და მის ერთ-ერთ კომპონენტს, კერძოდ მტაცებელს და ამ შემთხვევაში ქვეწარმავლებს, რადგან რეგიონისთვის არის პრობლემა მური განსაკუთრებით ზაფხულში, ვიფიქრეთ, რომ კარგი იქნებოდა ამ მიმართულებით საზოგადოების და კერძოდ ბავშვების ცნობიერების ამაღლება. საზაფხულო სკოლა ძალიან განსხვავდება ჩვეულებრივი სკოლისაგან, რადგან საზაფხულო სკოლაში უფრო ის მოტივირებული ბავშვები არიან, უფრო სხვადასხვა პრობლემების განიხილავენ. ჩვეულებრივ სკოლაში უფრო საგანებს განვიხილავთ ბუნებას, ისტორიას, მაგრამ აქ უკვე პრობლემებზე ვსაუბრობთ. საზაფხულო სკოლაში ეს ყველაფერი უფრო კონკრეტულად შეგვიძლია მოვიყვანოთ აზრები, თავსვათ კითხვები, თან აქ უფრო სხვადასხვა ადამიანები მოდიან, სტუმრები, რომლებთანაც განვიხილავთ ამ პრობლემებს და მათ ვუყვებით იმას, თუ რა გავიგეთ ჩვენ, რაც ძალიან განსხვავდება ჩვეულებრივი სკოლისაგან. საზაფხულო სკოლის მონაწილეებს 10 დღის განმავლობაში ტრენინგ სემინარები ჩაუტარდებათ, როგორც მარნეულში, ასევე თბილისში. პროექტის ფარგლებში დაგეგმილია ეკოაქციისა და ერთდღიანი ექსკურსიის მოწყობა. ზურაბ ჟვანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლა რელიგიური უმცირესობების სასულიერო პირებისთვის სასწავლო პროცესს იწყებს. სახელმწიფო ენას შეისწავლიან რელიგიური უმცირესობების სასულიერო პირები. პროგრამის პრეზენტაცია მარნეულში გაიმართა. პრეზენტაციას პროექტის ავტორები, ქვემო ქართლში სახელმწიფო რწმუნებულ გუბერნატორი, ადგილობრივი თვითმართველობისა და რელიგიური უმცირესობების წარმომადგენელი სასულიერო პირები ეწრებოდნენ. ჩვენი ქვეყნის ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებისათვის სახელმწიფო ენის სწავლება ერთ-ერთი პრიორიტეტი გახლავთ ქვეყნის ინტეგრაციის პოლიტიკის. სულ უფრო და უფრო მნიშვნელოვანი ხდება ეს როგორც პრობლემა, ასევე ამ პრობლემის გადაჭრის გზები და წლიდან წლამდე სისტემატიზირებული ხასიათი ეძლევა იმ პროექტებს, რომელიც ჩვენი ქვეყნის მოსახლეობაში სახელმწიფო ენის სწავლების ცოდნის დონის ამაღლებას ემსახურება. ქვემო ქართლისთვის ძალიან ბევრი საინტერესო გამოწვევაა, მაგრამ რა თქმა უნდა უპირველესი და ვჯერდები თამაში ყველანი არის სახელმწიფო ენის ცოდნის საკითხი და მისასალმებელია ძალიან საჭირო ინიციატივა რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოსა და ჟვანიას სკოლას შორის გაფორმებული მემორანდუმიდან გამომდინარე იწყება ძალიან საჭირო ტრენინგი სამთვიანი, სადაც 200 რელიგიური ლიდერი იწყებს ქართული ენის, სახელმწიფო ენის საფუძვლების შესწავლას. ძალიან მიხარია, რომ ჟვანიას სკოლა გადის ფართო მასშტაბებში, სხვადასხვა ჯგუფებში აგრძელებს სახელმწიფო ენის კურსებს და დღეს ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის პრეზენტაციას დავესწარით. თქვენიც რომ საქართველო არის როგორც მრავალეთნიკური, ასევე მრავალრელიგიური და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველამ იცოდეს სახელმწიფო ენა. მე მივესალმები აღნიშნულ პროექტს და მარნეულის მუნიციპალიტეტი ყოველთვის მზად არის მსგავსი პროექტებში მიიღოს მონაწილეობა და შეიტანოს თავისი წვლილი სამოქალაქო ინტეგრაციის პროცესში. სასწავლო ჯგუფები მარნეულის, დმანისისა და საგარეჯოს მუნიციპალიტეტებში დაკომპლექტდება. სახელმწიფო ენას პროექტის 48 ბენეფიციარი შეისწავლის. სასწავლო პროცესი 3 თვე გაგრძელდება. პროცესი დაიწყო მარნეულში, გაგრძელდება დმანისში და საგარეჯოში. მეორე ეტაპი იქნება სექტემბრიდან, სადაც უკვე
სომხეთის ეკლესიის საქართველოს ეპარქია და კათოლიკური ეკლესიის სასულიერო პირები ჩაერთვებიან პროექტში. პროექტი მეტად მნიშვნელოვანია ჩვენი აზრით. ის ხელშეუწყობს როგორც ეთნიკური, ასე რელიგიური უმცირესობების ინტეგრაციას საზოგადოებაში. ჩვენ სრულიად ახალი ჯგუფი შევქმენით, ანუ პირველი შემთხვევაა ჟვანიას სკოლის ისტორიაში, როდესაც ჩვენ სასულიერო პირების ჯგუფს უნდა შევასწავლოთ ქართული ენა. ეს ჩვენთვის ძალიან სასიამოვნო გამოწვევა არის. ჩვენ მზად ვართ ამ გამოწვევისთვის. აი, ეს იმდენად მნიშვნელოვანია, რადგანაც სასულიერო პირები თავისწინად უკვე შემდეგ იმუშავებენ მრევლთან და გაუზიარებენ თავის მოსაზრებას სახელმწიფო ენის ცოდნის მნიშვნელობასთან დაკავშირებით. ჩვენ საქართველოში ბევრი რელიგიური წარმომადგენლები გვყავს. ისინი სხვადასხვა რეგიონში მუშაობენ. მათმა უმრავლესობამ არ იცი სახელმწიფო ენა. მე ვფიქრობ, რომ ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი და საინტერესო პროექტია, რათა ჩვენ ვისწავლოთ სახელმწიფო ენა. ჩვენ ორი მშობლიური ენა გვაქვს და ორივე უნდა ვიცოდეთ. პროექტის მიზანი რელიგიურ უმცირესობებში სახელმწიფო ენის შესწავლა და სამოქალაქო ინტეგრაციის ხელშეწყობაა. მარნეულის მუნიციპალიტეტის მერმა მუნიციპალიტეტში მიმდინარე წყალმომარაგებისა და წყალარინების ქსელის მშენებლობა მოინახულა. საურდარგალი სოფელ წერეთელში მიმდინარე სამშენებლო სამუშაოებს პროექტის განმახორციელებელ კომპანია ალექსი გრუპის წარმომადგენლებთან ერთად ადგილზე გაეცნო. მარნეულში ხორციელდება ისტორიული პროექტი. ქალაქ მარნეულში და ასევე რამოდენიმე სოფელში მთლიანად მოგვარდება სასმელი წყლის პრობლემა. ასევე კეთდება საკანალიზაციო ცენტრალიზებული სისტემა. დღესდღეობით სამუშაოები დიდი ტემპებით მიმდინარეობს. სამუშაოებს ახორციელებს აზერბაიჯანული კომპანია აკელიკი, რომელიც რამოდენიმე ბრიგადით უკვე აქტიურად მუშაობენ. სოფელ წერეთელში უკვე 6 კილომეტრიანი ხაზი არის გაკეთებული. შემდეგ რამოდენიმე სოფელში გაგრძელდება ეს პროექტი, მერე ქალაქში აქტიურად გაგრძელდება სასმელი წყლისა და საკანალიზაციო სისტემის დაქსელვა. აღნიშნულ პროექტის განხორციელების დროს დასაქმებულია და დასაქმებული იქნება 90% ადგილობრივი მოსახლეობა. შეგახსენებთ, აღნიშნული პროექტის დასრულების შემდეგ ქალაქ მარნეულსა და მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფლებს, წერეთელს, საიმერლოს, პატარა ბეგლარს, დიდ ბეგლარსა და ყიზილაჯლოს 24 საათიანი წყალმომარაგება ექნება.